ادیت یبراولی سیتقه دا کارتولات مومولی سیمیتز نشنوز. تونس ادیت ما چوخات اوریل مدیک اسب سیمیده بی برگا اومرتلا. ابراول ما کمپانیم چوخات اوری ساواد مقاپا اوری تلسین شایدزینه دا ایغو والده بوله بطرم مومول از چوخات اورت اخالی ساواد مقاپا اکنه بودا. مگرام شنه بلو بجر تاتقه بولیت گیرانیز. سامگیرون کترات Մագրեմ ռոշև է դիտրով, ունդակ ոպելիկո գամո մուշավ է բիտ, բատոն մա թեմ ուրի միտխարով, ունդամ քոնոդա այդ օպերացիազ է նոլոտխմուզը խուտի պրոցենտի անազղավոր է բա, օգտոմրիս պեշի գամո մուշավ է բուլի քոնդ Ormuzda tramitler mi yar mı ki sakmış olur. Para okuna esasra payık ne var? Kada ude belto gegnur. Ne arşe milyar ha? Erti tuy sahil pasa davaliyane ve çoxat aurismet personel madres. Maşın da gayı korat gazet maguriyani usma gaur çala informasyonum. Ekime bir kapit vas gegmodin. Mat sahil pasa barat evzem xold oktombris tuy sahil pasa bi çaydi tkara mat medikose bi protestis nişnat kuçaşı gamo yana. Կապցիս գամը չոխատ ավորի սավադում ոպոշի արմի իղես մոգալակ է մայիակ գյոր գազերում մոտ չույնտան սավ բարշի աղդիշնարում սավադում ոպոշի շույլի խավդամի ուան իլի ռոմլսաց պեղզ է նաջախի կոնդա դարտումուլի Մերը ամիթի ավատգով սարապերի սագանգաշով արդ մողծև դա։ Հապնը հատ ոխարդկարև կամոսուլ եք տար ատուարիք էտ պացիենտև։ Իմիտ օմրով ամդիլաս գիարը դա սարտոտ ինպորմացիա կոնդա եսետիրով թույ� Արի չույնդար ոգորի սիտուացիակ կոնդա մոչրիտ խելպասեպիր, ումելից ադիտմա խելշեքրուլեպիտ կագվի փորմա, այս խելպասեպի խո շետարեպիտ, շետարեպիտ նորմալուրի դա միսաղեպի չույնդվի շետարեպիտ. Մագրամ էխլա մողտա Կամում ուշավովի շեմդեք մի թու մետ ես ավատգովիս ռաոդենում սարտոտ ասեղտեպ է չուխատավորշի, զապխուլիս թվեպշի, շետարովից մետի է ավատգովտադա ավատգովիս ռաոդենում է դա, օգտոմրիդան ձալիան սիրիա։ Կամում ուշավով ազեք ադաղվանի շեմ Կանսակութրեմի տաբալի դես աշվալով մետ պերսոնալի, դղես այգոչ են մատանամ շոմել մա խելպասի, ոտտա որի լարի, սանիտ արմարում ենց գոլա մեոտ խետղես մորի գեոպս, գոլա մեոտ խետղես եկտանիակ մոդիս թավիսակ մեզ ասրուլեպս դա իսից իգ Այղեպս ոզդարվա ոզդահատ լարձ խելպաս էքիմի, ռոմելից կալիպիցիր է բուլի է դոր ումլսաց էքիմով է նամդույլ է տարակլի է, պոլիկլինիկաշի սարտոտ դաբալի է խելպաս էվի, արիս նարձի լիստացիոննար սեկտեմբրիս թվեշիկ վիծև դա ձվելի կոնտրակտիտ ագվեղո դա նորմալուրի խելպասեպի շետարևիտ, կաղ ինես ես խելպասեպի, դա ու արիտք է սարտոտ ամ խելպասիս տարի կեպազ է, դա պիրդապիր չամորից խես Չոխատավորել եք մեպս արդալով պարակեպի այս շուպսով ադիտիս չոխատավորի սավատում ովոս խեմծղանիլ թեմուր կորոշինած է։ Հոմոսած ակցիս դացխեպին է ամդենի մեծ ոչի գուրիս սամխարելով պոլիցիս ութավարի սամարդոլոս Մոգույան է բիտ ծիրակիցեմ թավիսի թարամշրոմել գիյորգի բայաջանի սավադում խոպոս դարբաշի, կապիցուլ էքիմեպտան գաղգզանատ խոլնիտրով մազ գասա ուբրեբոն են, թումցա ուարի մի իղո։ Բայաջանի սուշետեգ Mm, tell you.
პოლიციის შეფებს ხოლოდ ორი ექიმი, ცისანა გოგოლაძე და ზურაბ ყაჭეიშვილი შეხვდნენ. გურიანიუსმა კაბინეტური საუბარი ჩაიწერა. ამ ჩანაწერში კარგად ისმის, როგორ თხოვს დავით ცირეკიძე გოგოლაძეს და ყაჭეიშვილს, რომ საღამომდე გადაუდებელი პაციენტები მიიღონ. კვირდებით, რომ პრობლემებს აუცილებლად მოგიგვარებთ, ეუბნებოდა ცირეკიძე ექიმებს. თემურ კორაშინაძე არ გვიპასუხა კითხვაზე, თუ რატომ გამოიძახა პოლიცია და რატომ მიანდო ძალოვანებს ამ პრობლემის მოგვარება. კომენტარიად სამხარეო პოლიციის უფროსმა და მისმა მოადგილემ გააკეთეს. პოლიციასთან შეხვედრის დეტალებზე საუბარი არის ურვა ცისანა გოგოლაძემ. ზურაბ ყაჭეიშვილმა კი აღნიშნა, რომ პოლიციელები მათ ხელფასების მიღებას დაპირდნენ. რომ საღამომდე ესე იგი გაირკვევა ეს ყველაფერი. ანუ პოლიცია გაარკვევს ხოლმე ამბავს? რა ასე თქვა? ჩვენ დაგეხმარებით ამაში. პოლიცია რატომ უნდა გაარკვიოს თუ ამ თუ კითხეთ რომ პოლიცია რა შვაშია? არვე, მაგაც აი არ გეთქია. ანუ საღამომდე რა იქნება? საღამომ გადაწყვეტილება მიღებული იქნება საღამოს. საღამომდე თქვა გაფიცულები იქნები? არა, საღამომდე სასწრაფო გადაუდებელი რაც არის ეს გაკეთება სახლა ავანტყოფის ბედი ხო წკიდია ა ექიმის პროფესიონალიზმზე და ექიმის მიღებაზე თუ ავანტყოფი თუ არ მივიღეთ სასწრაფო გადაუდებელი დაიღუპება. ამიტომ ჩვენ ამას ექიმი ამას ვერ გააკეთებს რომ არ მიიღოს ავანტყოფი. ავანტყოფი ჩვენ მაინც მივიღებთ. თუმცა როგორც პროფესიონალი ხომ მეათ ამდენი ხანია მუშაობ შენ? არცეთ. არა, არცეთ, არცეთ შემთხვევა, არა. რა ფიქრობ, რატო ჩაიდა პოლიცია? თემური, ბატონ თემურია ცუდი მართველი? არა, არა, თემურის პოზიცია ასეთია, თემური დამოკიდებული არის თვითონ ადითის ხელმძღვანელობას. თუმცა პოლიციას შეშია. თუ ხსნით, არ ვიცი, მეც კი გამიკვიდა რომ მოვიდა, მაგრამ ჩვენ მკითხე და თქვა რომ ჩვენ მოვედით და დაგეხმაროთ თქვენ, დაურეკავთ თქვენ ჩვენს მინისტრს, ჩვენ დაურეკავთ ჩვენს მინისტრსა და ჩავთავთ საქმეში რომ გაარკვიონ ეს ზემო ინსტანციაში ადითის ხელმძღვანელობა, რატომ არ ჩარიცხა სექტემბრის ხელფასს? პოლიცია გვარებს გამოთ. რა ვიცი ახლა მაგი უბრალოდ ნახე ესეთი რა. მედიკოსები ამაოდელოდებდნენ ჩოხატაურის გამგებლის ლელა იმედაშვილის და საკრებულოს თავმჯდომარის ანტონ ხუნდაძის მოსვლას. ეს უკანასკნელი საკრებულოს თავმჯდომარეობამდე საავადმყოფოს დირექტორი იყო და მან ყველაზე უკეთ იცოდა რა პრობლემები ჰქონდა და აქვს მედიკოსებს. მით უმეტეს რომ მისი მეუღლეც ამავე საავადმყოფოს თანამშრომელია. ჩოხატაურის გამგებელმა ჩვენთან სატელეფონო საუბარში განმარტა, რომ ის ჩოხატაურში არ იმყოფებოდა და ამ მიზეზით ვერ მივიდა აქციაზე. მიუხედავად იმისა, რომ იქ მისვლა ვერ მოახერხა, საქმის კურსში ვარ. პრობლემების შესახებ იცის გუბერნატორმაც, რომელიც პირადად ესაუბრა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს და მედპერსონალის დარჩენილ დავალიანებას დღის ბოლომდე მიიღებს, გვითხრა იმედაშვილმა. რაც შეეხება ანტონ ხუნდაძეს, როგორც გვითხრა ჩოხატაურის საავადმყოფოს მედპერსონალს გამგებლის მოსვლის შემდეგ, იმედაშვილთან ერთად შეხვდება. ხო და დაგვიგეთ რომ 100 ლარი იცოდა რომ აიღებდა ხელფას, ხო 100 ლარს და აიღო 100 ლარის ვალი და ისები და პოლიციის შემოთავაზება რომ ჩვენ მოვაგვარებთ. მე არ ვიცი, ვერ ხვდები, არ ვიცი.